8 ნოემბერი ქართველი საზოგადო მოღვაწის, თანამედროვე საქართველოს დამაარსებლის, ილია ჭავჭავაძის დაბადების დღეა. ილიას 195 საიუბილეო წელი ტრადიციულად საგურამოში, მისი სახელობის მემორიალურ სახლ-მუზეუმში აღინიშნება, სადაც უკვე 20 წელია რაც ილიას ფონდისა და ლილო მოლის თაოსნობით გაიცემა ლიტერატურული პრემია საგურამო და ილიას მედალი, მარად და ყველგან საქართველო მე ვარ შენთანა. მინდა რომ ჩვენს ქვეყანას მიულოცოთ დღევანდელი დღე, ილია ჭავჭავაძის დაბადების დღე. ყოველ წელიწადს აღინიშნება ეს დღე. დღევანდელი დღე იმითაც არის კიდევ მნიშვნელოვანი, რომ დღევანდელი დღეს გაიცემა პრემია საგურამო ლიტერატურის, მეცნიერებისა და ხელოვნების დარგში და ერთი მედალი განსაკუთრებული ღვაწლისათვის. Უკვე 20 წელი არის, მე-20 წელია რაც გავცემთ ამას, მე-20 უკვე საიუბილეო წელი გვაქვს ამ პრემიისა ამავე დროს. ვერ იქნებოდა ეს პრემია, ვერ იქნებოდა ასეთი შეხვედრები, რომ არა ლილო მოლის უდიდესი დამსახურება, რომელიც ასე დაუდგა მხარში, სრულიად უანგაროდ. ეს ხალხი მართლა ეროვნულ საქმეს აკეთებს და დიდ საქმეს აკეთებს. იმით თუნდაც რომ წელიწადში ერთხელ ამდენი ხალხის გახარება შეუძლიათ მათ, პატივისცემის გამოხატვა შეუძლიათ მათი ღვაწლისადმი და აღნიშნა იმისა, რომ ის ხალხი დიდ საქმეს აკეთებს და ქართულ მწერლობას, მეცნიერებას, ხელოვნებას ემსახურებიან, ეს დიდი სტიმულია თითოეული შემოქმედი ადამიანისათვის. ჩვენ ამდენი ხნის განმავლობაში სულ მოვდივართ ილიასკე. Verasoda dermi vaktiyeti kamdisi. Nekla, nekla duru dadgar o İlya muvides çölta. İlya onda şema uvides çöns gülöpsi ise rogor şema uvides upali. Onda İlya ona dam kadirde çöns gülöpsi. Toki sakartolos çöns rayme bedinere va gemete bat. Mama uvides da sadgoma tukçirde ve İlya çav çavazi. Ეს განსაკუთრებული დღეა თითოეული ჩვენგანისთვის, რადგანაც ვიცით, რომ დღეს უდიდესი მოღვაწის ქართველი მწერლის და თანამედროვე საქართველოს ერთ-ერთი უმთავრესი შემოქმედის ილია ჭავჭავაძის 195 წლის იუბილეს აღნიშნავთ და განსაკუთრებით სასიხარულოა ჩვენი რეგიონისთვის, რომ სწორედ აქ საგურამოში აღინიშნება დღევანდელი დღე. რა თქმა უნდა, დღევანდელი დღე 20 წელია, რაც ამ ღონისძიებით აღინიშნება და მინდა აქვე განსაკუთრებული მადლობა უთხრა ლილო მოლის დამფუძნებლების ჯგუფს, ბატონ ვაჟას უსაენთაშვილს და მის მეგობრებს, სწორედ იმ პრემიის დაწესებისთვის და ჯილდოსთვის და გვერდში დგომისთვის დღევანდელი ღონისძიების, რომელსაც 20 წელია გვერდში უდგანან და მე იმეც ვიტოვებ, რომ კიდევ ბევრ გამოჩენ საამაყო ქართველს დავაჯილდოებთ და მიიღებენ ამ ჯილდოს და რა თქმა უნდა განსაკუთრებული მილოცვა და მადლობა მინდა სწორედ იმ ადამიანებს უთხრა, რომლებსაც დღევანდელ დღეს გადაეცათ ილია ჭავჭავაძის პრემია. Დაბადების დღეზე მე მივიღე საგურამოს პრემია. ცდილობ მე ისე ვიარო, როგორც მოეწონებოდა ჩემს დიდ წინაპარს, რომელიც ჩემზე ზუსტად 100 წლით იყო დიდი. ილია ჭავჭავაძის სახელი ყველა ქართველისთვის ძვირფასია. მე ბედნიერი ვარ, რომ დღეს ვიმყოფები საგურამოში. Და უყურებ იმ მიდამოს, იმ ხეებს, იმ ბუნებას, რომელთაც ტკბებოდა ილია ჭავჭავაძე. ეს პრემია ჩემთვის არის გარანტი იმისა, რომ ძალიან ბევრი თანამოაზრე მყავს. არის გარანტი იმისა, რომ ჩვენი სულიერი გამთლიანების პროცესში ჩვენ აფხაზეთელები არა ვართ მარტო, იმიტომ რომ ძალიან სერიოზულმა, ძალიან მნიშვნელოვანმა პერსონებმა მიიღეს ეს გადაწყვეტილება.